სუდანში გრძელდება რეფერენდუმი, რომელმაც ქვეყნის სამხრეთის დამოუკიდებლობის საკითხი უნდა გადაწყვიტოს. ერთ-ერთი ამომრჩეველი იოჰანა დენგი მოუთმენლად ელის იმ დღეს, როცა ხართუმის მთავრობაზე დამოკიდებული აღარ იქნება. ხართუმის მთავრობას ვემშვიდობებით, მათთან კავშირს დღეიდან წყვეტ, მშვიდობით ხართუმს. რეფერენდუმი სავარაუდოდ სამხრეთ სუდანის დამოუკიდებლობას დაუჭერს მხარს. Процеси нацилия 2005 წელს მიღწეული ყოვლის მომცველი სამშვიდობო ხელშეკრულებისა, რომელიც საერთაშორისო მედიატორების მიერ 2005 წელს იქნა მიღწეული და რომელმაც 2 წლეულის მანძილზე სუდანის სამხრეთსა და ჩრდილოეთ შორის მიმდინარე შეერაღებული დაპირისპირება დაასრულა. ცალკე რეფერენდუმი უნდა გამართულიყო აბიეს ნავთობით მდიდარ სასაზღვრო რაიონში, მაგრამ რიგი პრობლემების გამო ეს პროცესი გადაიდო. Проблемат იქცა რეფერენდუმში მისერიას ტომის წემსების მონაწილეობის საკითხიც, რომლებიც ამ სასაზღვრო რაიონში აძოვებენ ნახირს. სამხრეთში რეფერენდუმის დაწყებისთანავე აბიეს რაიონში დაპირისპირება დაიწყო. ერთ-ერთი ლიდერი აცხადებს. ჩვენი ტომი თავდასხმას არ იწყებს, თუ თავს დაგვესხმებიან, 10-ჯერ მეტი უფლება გვაქვს თავი დავიცვათ, მიუხედავად იმისა, თუ რამდენად ძლიერია თავდამსხმელი. აბიე ჩვენი ცხოვრების სტილთან არის დაკავშირებული და მისი წარმოება სასეკვდილო განაჩენი იქნება. ვაშინგტონში კი ექსპერტების ჯგუფი შეშფოთებას ვერ მალავს მომხდართან დაკავშირებით. კომფორტ ერო აფრიკის პროგრამის დირექტორია ბრიუსელში დაფუძნებული კრიზისების საერთაშორისო ჯგუფში. მაშინ როცა რეფერენდუმის ჩატარება საერთაშორისო დონის პრიორიტეტია, რეგიონის გრძელვადიან სტაბილობას საფუძველს ჩაუყრის სუდანის ჩრდილოეთისა და სამხრეთის რეგიონების ურთიერთობა. ფუად ჰიკმატი კენიაში ბაზირებული სუდანის საკითხების მკვლევარია. იგი ამბობს, რომ სამხრეთში ამომრჩევლის აქტივობის მიუხედავად ოპტიმიზმი ნაადრევია. ქვეყანაში დიდი შფოთვა და არასტაბილურობაა. ეს არის ის კონტექსტი, სადაც არჩევნები ტარდება. ამასთან ერთად შეთანხმება არ არის მიღწეული პოსტრეფერენდუმის საკითხებზე. პოსტრეფერენდუმის შემდეგ დღის წესრიგში დადგება საზღვრების დემარკაციის, ნავთობრესურსების რეალიზების შედეგად მიღებული მოგების გადანაწილების და აბიეს რეგიონის საკითხებიც. ანა კალანდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.